მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ვიმედოვნებ წინა ვიდეო მოგეწონათ. Ამ ვიდეოს სათაურიდან გამომდინარე, ალბათ უკვე მიხვდებით რის აწყობასაც ვაპირებ მე ახლა. მოკლედ ამ ვიდეოში დღეს თქვენ იხილავთ თუ როგორ ავაწყოთ ფლეტ მონტაჟი ფიდერისთვის. დეტალურად განახებთ ყველაფერს, იმედია მოგეწონებათ, აუცილებლად არ დაგავწყეთ დაალაიქოთ ვიდეო, დააკომენტაროთ და გამოიწეროთ ჩემი არხი. დავიწყოთ. მოკლედ, ეს არის ჩვენი ფლეტ საკვებურა, ეს არის ფლეტ საკვებურის, რომ არ აგრიოთ, ეს არის სტოპერი, ეგრეთ წოდებული ვერტალიოტი, რვიანა, ეს არის სტოპი, რომელიც წესით უნდა გქონდეს ახლა ჩვენ მუქი ფერის, იმიტომ რომ ესეთი წითელი არ გჭირდება ამ ეტაპზე. ნუ არაუშავს, თავარია თქვენ მიხვდეთ პრინციპს. ეს არის ჩვეულებრივი პლასმასის რგოლი, ჩვეულებრივი სტოპერი არის, იცავს კვანძებს ძიმეწონისგან. ამას უკვე ეტაპობრივად აგიხსნით. ჩვენ უკვე გამზადებული ნემსკავი, ძუაზე და დანა, რომელიც დაგჭირდება დღეს. და აუცილებლად დაგჭირდება დაახლოებით 30 სანტიმეტრის ფლუროკარბონი ან წნული, ან ძუა დაახლოებით 30 ზომის, ან შეიძლება 40 ზომისაც, რომ იყოს რბილი. ფლეტ მონტაჟი არის ძალიან კარგი რამ, იმიტომ რომ ამ მონტაჟით შეგიძლიათ ახლა რა მონტაჟსაც ავაწყობთ მე და თქვენ, დაიჭიროთ მრავალფეროვანი თევზი, როგორიც არის კარასი, შეგიძლიათ დაიჭიროთ კობრი, რა თქმა უნდა, და სხვა მრავალი თევზი. მოკლედ, დავიწყოთ. ვიღებთ ჩვენს ფლუროკარბონს ან ძუას, გადავკეცავთ ესე, ვეცდები დეტალურად განახოთ, ეს პირველ ვიდეოშიც ქონდა გამოყენებული, გადავკეცავთ ესე და დავახვევთ პეტლიას. ვეძებდი სხვათა შორის პეტლიას მნიშვნელობას ქართულად სწორად როგორ იქნება და მივაგენი ერთ სიტყვას ეგრეთ წოდებულ მარყუშს. რამდენად სწორია და რამდენად შეესაბამება ჩვენს ამ კონკრეტულ პეტლიას, არ ვიცი, ამიტომ თუ ვინმეს გაქვთ გამოცდილება და თუ ვინმე მიცით სწორად როგორ დაუძახოთ პეტლიას, მოხარული ვიქნები, ვიხილო ეს კომენტარებში თქვენგან. მოკლედ, დავახვიეთ ის, გადავკეცეთ უფრო სწორად, გადაკეცვის შემდეგ ამას დავახვევთ ორჯერ და გავუყრით აი ამ პეტლიაში, მსგავსად და დავაფიქსირებთ. ნუ არ გჭირდებათ აქ ძალიან დიდი, აუცილებლად დავასველოთ დღეს ყველა კვანძი, ზოგადად. აქ არ გჭირდებოდა ესეთი დიდი, რადგან აქ ჩვეულებრივად მიდის კარაბინი და აი ამ ხარეს ჩამოვკიდებთ ჩვენს ძირითად ძუაზე, რაც გვაქვს ანკესზე. მოკლედ, დავიწყოთ შემდეგი ეტაპი, ეს აუცილებლად ზედმეტი რაც არის მოუჭრად. ამ შემთხვევაში კარგი იქნებოდა მაკრატელი, ამხელა დანის გაშლა და დაკეცვა ძალიან მოსაბეზრებელია. იმის და მიუხედავად, რომ ლამაზი დანაა. თან ძალიან ბასრი. შემდეგ ეს ერთი ვარიანტი გავაკეთეთ. ერთი ეტაპი გავიარეთ უფრო სწორად. ვიღებთ ჩვენს ფლეტ საკვებურას. ჩვენს ფლეტ საკვებურას აქვს ყიდვის დროს, ნუ ახლა ვინც არ იცის, აი ესეთი ფორმა აქვს, ჩვეულებრივად გამზადებული, მე დავშალე უბრალოდ წინასწარ, აი ესე. ავიღებთ ჩვენს ამ სილიკონს და გავუყრით ჩვენი ძუის მეორე მხარეს. სადაც პეტლია, იქ არა. მეორე მხარეს ავიღებთ და გავუყრით პეტლის მიმართულებით, აი ეს წვრილი მხარე სადაც არის. აქედან შევუყრით. აი ესე. რატომღაც დაბრკოლება შემხვდა შიგნით, ალბათ ცუდად არის ჩამოსხმული ეს სილიკონი. მოკლედ, აი ესე, მივიყვანთ პეტლიამდე, შემდეგ უკვე ავიღებთ ჩვენს საკვებურას და გავუყრით აი ამ პლასმასის მილს. აი აქ, წვრილი მხრიდან. აი ესე, ამოვაძვრენთ, მივიყვანთ ამასაც აი აქამდე და ჩამოვაცვამთ ამ სილიკონის მილს პლასმასის მილზე. აი ესე დავაფიქსირებთ, რომ ჭიდროთ იყოს. ეს სილიკონის მილი არ უშვებს, რომ ეს პლასმასის მილი ამოვარდეს და ეს ეგდოს ცალკე ძუაზე, ცალკე ქანაობდეს, ეს კიდე ცალკე კატაობდეს. მოკლედ, აი ესეთი კარგი რამ არის.
შემდეგ უკვე ვაკეთებთ ჩვენ შემდეგს. ვიღებთ ჩვენს სტოპერს, რომელიც აუცილებლად რეკომენდირებული არის, რომ იყოს მუქი ფერის. გავაკეთებთ ესე. მუქი ფერის ალბათ იმიტომ, რომ თევზს არ ეგონოს საჭმელი და ტყუილად ნერვები არ გვიშალოს. გავაკეთებთ ჩვენს აი ამ სტოპს. ეს ამ სტოპს აქვს ფუნქცია, როგორი ახლა გეტყვით. აი აქ გვექნება ჩვენ კვანძი, სადაც თითით მიჭირავს ზუა და როდესაც ეს ამხელა სიმძიმე თვითონ 15 გრამიანია და წარმოიდგინეთ აქზე საკვებია და თან ეს მოძრავი მონტაჟია და დაეცემა აი ამ ჩვენს იმას კვანძს და წარმოიდგინეთ რამხელა ზეწოლის ქვეშ იქნება კვანძი. ამიტომ რომ არ გაწყდეს და არ დავკარგოთ ჩვენი მონტაჟი, ამიტომ აი ამ პლასმასის ბურთულით ვაზღვევთ და პლუს მოდი თავი დავიზღვიოთ. აი ესეც მაქვს ჩვეულებრივი სტოპერი გამზადებული, რომელიც იყიდება ყველა ჩვეულებრივ მაღაზიაში, ესეც ჩვეულებრივად შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვეულებრივ სათევზაო მაღაზიაში. თუ სათევზაო მაღაზიაში არ იქნება, ნებისმიერ ბრასლეტს შეგიძლიათ მოხსნათ, არ არის პრობლემა, რაღაცა სპეციალური არ არის. თავარია ჩაეცვას ზუაზე და ძალიან პატარა მილი არ ქონდეს. ამ სტოპერს ჩამოვაცვამთ თავის დაზღვევის მიზნით, მაინც რომ აი ამ სტოპერმაც არ გაგვიხეთქოს, ეს უბრალოდ ძალიან პატარა არის ამ შემთხვევაში და შეძრება აი აქ და ვეღარ იმოძრავებს რა მოკლედ. აი ესე ჯობია. აი ამ ინსტრუქციას მივყვეთ. რაღაცა მშვენივრად ლამაზი მონტაჟი გამოგვდის. შემდეგი ეტაპი იქნება ჩვენი. დაახლოებით ეს ზუა, რაზეც ვაწყობთ მონტაჟის ზუა, დაგჭირდება 30 სანტიმეტრი, მაინც რომ გაითვალისწინოთ, რომ არ დაგვაკლდეს. შემდეგ გავაკეთებთ პეტლიას ისევ აი აქ. დავკეცოთ იგივენაირად, რაც პირველად გავაკეთეთ. აი ესე, ეს დავახვიოთ ორჯერ, 1, 2 და ქვემოთ რომელიც გვიჭირავს. ავიღოთ და გავუყაროთ აი ამას, სადაც გავატარეთ ორჯერ. ეს ორჯერ იმიტომ დავახვიოთ, რომ უფრო მჭიდრო კვანძი იყოს. რატომღაც სუბრძოლები მაქვს აი ამ კვანძებთან, პეტლებთან უბრალოდ. ესეც ესე გავაკეთეთ ესეთი რვიანი, აუცილებლად დავასველოთ. მე თუ დამავიწყდათ თქმა, აწი უკვე გეცოდინებათ. ყველა კვანძი უნდა დასველდეს აუცილებლად, იმიტომ რომ არის საშიშროება იმის, რომ გავწყვიტოთ. აი ესე. ძალიან ლამაზად, ზედმეც კიდე მოვჭრით. აი ესე. ეს აღარ გვჭირდება. გავაკეთეთ აქ პეტლია. ეს ახლა ძალიან დიდი პეტლია, სიმართლე რო გითხრათ, პატარაც რომ გამოგივიდეთ, უკეთესი არის დაახლოებით ამხელა, იმიტომ აქ უნდა ჩამოვაცვათ ჩვენ ახლა აი ეს რვიანა, ეგრეთ წოდებული ვერტალიოტი, შემდეგი მეთოდით. ჩვენ ახლა გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. და აუცილებლად ნახეთ, რომ ამ რვიანას ვერტალიოტს არ კონდეს ძალიან პატარა ასეთი ყურები, რომ ჩვენი კვანძი გაეტიოს. так. პირველივე ცდიდან არ გამოდის, სამწუხაროდ, დავკეცავ ცოტა ამას. შევიყვანე. აი ესე გავატარე ჩვენი კვანძი და პეტლიაში მეთოდით. ერთში არის შესული და ავიღებთ აი ამ ჩვენს რვიანას და გავატარებთ მთავარ პეტლიაში. და არის აი ეს პრინციპი. ესე. ეს არის ჩვეულებრივად მჭიდროდ, არ შეგეშინეთ, არ გაწყდება, არ მოძრება, აი ესე არ იქანავებს, ეს იქნება სიმძიმეზე დაჭიმულ პოზიციაში, იქნება იდეალურად, არ შეგეშინდეთ. მოკლედ, ძალიან კარგი რამ არის. ამ კვანძს ვიცავთ, გვაქვს ჩვენ სტოპერი, სილიკონის, გვაქვს ჩვენ კიდე დამატებით ესეთი ბუსი, ბრგვალი, გვაქვს სატყუარა, ისა საკვებურა, მოძრავი. გვაქვს რვიანა და ეხლა ვაკეთებთ შემდეგს. გამზადებულ ნემსკავს, ნემსკავი არის 6 ზომა. გააჩნია რაზე თევზაობთ. ეხლა აი აქ რაც
არის კარგი, რამ მარტივად ხო გაუკეთდა ეს რუიანაც. ესეც იგივენაირად მარტივად უკეთდება ამას და თქვენ შეგიძლიათ აი ეს გააკეთოთ თმიანი კობრისთვის, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივად შეიძლება გამოიყენოს კობრზე, საზანზე და შეგიძლიათ გააკეთოთ ნემსკავის თმიანი მონტაჟი. ეს არის უკვე გამზადებული, მე თვითონ გავამზადე. ამის გამზადება არაფერი არ არის, 2 წუთი უნდა შედით ჩემს ვიდეოებში და იხილეთ კლასიკური ნემსკავის მონტაჟი. ასევე თუ თმიანი მონტაჟის გაკეთება გსურთ, ამ ძირითადზე შეგიძლიათ ეგეც იხილოთ ჩემს ვიდეოებში. так, ამას ავიღებთ, ჩვეულებრივად. აი ამას გავუყრით ესე. იმედია, ყური დიდი არ იქნება და ნემსკავის ყური დიდი არ იქნება და შევა ჩვენს რუიანაში და არ გამაწვალებს. არა, შევიდა საბედნიეროდ, თუ არ არის პრობლემა იქედანაც შეიძლება და просто ესე უფრო ეფექტური იყო. ჩამოვაცვამთ აი ამ ჩვენს პეტლიას და ისევ იგივე პრინციპით პეტლიაში გამოდის მსგავსი ძალიან ჯიგრული რამე რა. აი არც წვალობთ არაფერი, მოხსნა გვინდა იგივე პრინციპით გავაძვრინეთ მოხსენით. ხვდებით ხომ? დავაყენეთ თმიანი მონტაჟი და ეგ არის. არაფერი დაჭიმა რაღაცა არ უნდა, გამოვიდა ესე ლამაზად, ყველაფერი დაცულად, ყველაფერი ჩვენ როგორც შეგვეფერება ჯიგრულად. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, აქ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გეტყვით თმიანი მონტაჟიც და შეგიძლიათ თმიანი კერდა ჩვეულებრივი კლასიკური, რაც ახლა მიყენია. ეს უფრო ეფექტური იქნება, თუ დიდად კობრზე არ მიდიხართ სათევზაოდ და დაიჭერთ ამაზე კარასაც და შეიძლება კობრიც წამოეგოს უპრობლემოდ. არა, კობრზე უფრო მეტად ეფექტური თმიანი მაინც არის, უპირატესობა მაინც აქვს. მოკლედ, ესეთი ლამაზი რამ. კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს უნდა იყოს რაღაც მუქი ფერი, შავი, მუქი მწვანე, ბალოტნი ფერი, ეგრეთ წოდებული და ვაფშე იდეალური იქნება. ესეც ჩემო მეგობრებო. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ თევზაობას, იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დაალაიქეთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. ნახვამდის.